რუსთაველი მოკრივეები ლაშა გურული და უჩა მაისურაძე საერთაშორისო ტურნირის პრიზიორები გახდნენ. უკრაინაში გამართულ შეჯიბრზე რუსთაველმა სპორტსმენებმა ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს. ლაშა გურულმა საქართველოს ნაკრების ღირსება 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში დაიცვა. უჩა მაისურაძე ქვეყნის სახელით 56 კილოგრამში წარსდგა. რუსთაველები ამჟამად მზადებას ევროპის პირველობისთვის იწყებენ. სასპორტო სკოლების გაერთიანების სახელით მივულოცო ჩვენ მოკრივეებს წარმატებული ასპარეზობა უკრაინაში. ეს იყო საერთაშორისო ტურნირი ვიტალი კლიჩკოს, სადაც გამოვიდნენ ლაშა გურული და უჩა მაისურაძე, რომლებმაც მიაღწიეს შედეგს, აიგეს მესამე ადგილები. მივიღეთ საქართველოს ნაკრებთან მონაწილეობა. მომიწია სამი ბრძოლის ჩატარება, ორი ბრძოლა იქიდან გავიმარჯვე და მესამე წავაგე. დავიკავე მესამე ადგილი. ახლა შემდეგში გვაქვს ევროპის ჩემპიონატი და ვემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის. საქართველოს ნაკრები ვიყავით ქალაქ ბერდიჩევში კლიჩკოების ტურნირზე. მე ვიყავი 56 კილოგრამ წონით კატეგორიაში, ჩავატარე სამი შეხვედრა, დავიკავე მესამე ადგილი.